მესალმები მეგობარო. როგორ ხარ? აბა, გამოიცანი ვინ ვარ? წარმოგენარდებს. მე შენი ცხოვრება ვარ. სასიამოვნო. ვიცი, გაუგებრობის შეგრძნება უცნაურია, ესაუბრები იმ გარემოს, რომელიც შენში არსებობს და რომელშიც თავადაც არსებობ, მაგრამ მე ხომ მოულოდნელობებით ვარ ახსავსე. იარაღი გაბნევს. კარგი. შეგვიძლია გვერდზე გადავდოთ. უკეთესია. კარგი. ახლა ყურადღებით მომისმინე. შეხედე ხალხს შენ გარშემო. ყველა გიყურებს. ყველა ტკბება ამ ტრაგედიით, რადგან ცხოვრებისთვის თვალის თვალში გაყრა არავითარსაა მარტივი. ისინი გიყურებენ, მხოლოდ და მხოლოდ გიყურებენ და შენი არ ესმით. ყველას ძალიან მაგრად ჰკიდია, ასე რომ კონფიდენციალურობაზე ნუიდარდებ. ყველაფერი კარგად არის. ფიქრობ, რომ სპეციალურად ამოგირჩიე, არა? არა, ასე არ არის. ჩვეულებრივი მოკვდავი ხარ, არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ეს მევთამაშობ შემთხვევითობის პრინციპით. და უბრალოდ შენ ამხვედი. That's all. შენი ტვინის ბიოლოგიური არსი და პიროვნების ილუზია ორი რადიკალურად განსხვავებული ნიშანია, რომელთა კოდომინირებაც ისეთივე შესაძლებელია, როგორც შემი და შენი ცალ-ცალკე არსებობა. ისინი ერთად შენში ვერ იარსებებენ. შეუძლებელია ან ერთი იგებს, ან მეორე. პირველი მათგანი შედარებით უფრო რბილია, ცდილობს აწყორთი გაცხოვროს, რაღაც პატარა მომენტებით დაგატკბოს და სტრესი თავიდან აგარიდოს. ხოლო მეორე მათგანი სავარაუდო მომავლიდან გიყურის, რომ იბრძოლო იმისთვის, რის გარანტიასაც მე არ გაძლო. და შენ მაინც გჯერა, შენ მაინც მენდობი. საიდან ამდენი ამბიცია? აღმართს ამ უკანასკნელის სიტყვის მარადიული მნიშვნელობა არ აქვს. მიცოცავ, მიუტვი, მიფოფხავ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ მოხდე მწვერვალზე, რომელზეც არის ირაგელოდება და არც ისიცი მოხდები თუ არა საერთოდ, მაგრამ არა, მაინც გჯერა საკუთარი თავის იმდენად იდიოტი ხარ. არ იყურები წინ, მხოლოდ მაღლა იყურები, მხოლოდ და მხოლოდ მაღლა. დაუშვათ მოხდი იქ. შემდეგ რა? არაფერი გარდა ორ მხრივი დაღმართის შენს გარშემო. და როცა უკვე გვიანია, იხედები ქვემოთ და ხედავი მიკრობებს, იმ ვიწრო აზროვნების დიაპაზონის მქონე იმბეცილებს, რომელმაც სულ ახლა ხანს დაიწყეს მოძრაობა და მთელი გზა წინ აქვს. შურს სულებებს. და უცბად გეუფლება შეგრძნება, რომ ჰეი, იქნება არის რაღაც, რითვისაც ღირდა ამ ყველაფრის გაკეთება. ცდილობ მოძებნო, ცდილობ იპოვო რაღაც საფასური, რაც გადაიხდის შენ ამდენ წვალების ხარჯს. და როცა ნახავ, აღმოჩნდება, რომ სისტრაფეში დაკარგე. და სწორედ ამ დროს მე ისევ გამოვჩნდები, მოგახედებ, თვალებში ჩახედავ, ძალიან მწარედ დაგცინებ და როცა მუხლებზე დავარდები, გავაკეთებ ისეთ რამეს, რასაც სიკვდილს ამჯობინებ. მაგალითად